აქცია გამართა ზუგდიდის სოფელ ორულუში. ადგილობრივების საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას წლებია უშედეგოდ ითხოვენ. აქციის ფარგლებში იგეგმებოდა თბილისის ენაკი ლესელიძის ავტომაგისტრალის გადაკეტვა სოფელ ცაიშში, თუმცა მათ ამის უფლება პოლიციამ არ მისცა. ადგილობრივებს მხოლოდ საარჩევნო ფუჭი დაპირებების უკვე არ სჯერათ. სოფელ ორულუს მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს ორ შაბათს უნდა შეხვდეს. ანკანა ვერ გადის, ავტობუსი ჩვენკენ არ გამოდის. ხალხი არის ძალიან შეწუხებული. გლეხობა, ახალგაზრდობა ვერ გამოდიან. დაგვიყენეს ლამპიონები. ზლის და ზლის გავაკეთებით 15 ბოძი დაგვიშეს. ისიც გადამწვარია, ვიღაც მქონია მოგებული ტენდერ ბოხუას, ის ვერ მოდის და ნატურეს ვერ ცვლის. ეს ერთი. ახლა კი შეგვიდნენ მოხრეშვა. ესე იგი სექტემბრის თვემდეო ალბათ ნამდვილად გავაკეთებთო ხრეშის მოხრას. 200 კუბა ერთი, 200 მეორე. 400 კუბა ამას რა ვიცი, 100 მეტრს ვერ გაივლის. იყო შარშან დაგვიყარეს ხრეში, მოხრა იყო ხრეშის, როგორი იყო? საბალავერო ქვები, სასავლე. ახლა ვერ გადის. ახლა თუ გეკნებათ მაგის დრო, თქვენს რო გაიარეთ და ნახოთ რომ მანქანაზე ფეხით გიერა, მანქანა ვერ გადის, ვერ გაივლის. ეს არის ჩვენი ჭირი. კი არ ვთქოთ რაღაც სასწაულებს, უბრალოდ პატარა ელემენტარული სოფელი არის დაჩაგრული. აი აქიდან ზუსტად, აი აქიდან ფეხით მიდიან სუნკებით მოხუცები, რომლებიც არ შეუძლიათ სიარვე, ახალგაზრდები და ყველას მანქანები არ ყავს. და გაუძლისის მდგომარეობაში ვართ. სასწრაფოს რო ვიძახებ, სასწრაფო არ შემოდის, იმიტომ რომ გზა არ ვარგავ. ტაქსი აქ არ შემოდის, ავტობუსი აქ არ შემოდის. გზა ჩვენ არა გვაქვს, შუქი ჩვენ არა გვაქვს, გაზი ჩვენ არა გვაქვს, ბაღი ჩვენ არა გვაქვს. არაფერი ჩვენ არა გვაქვს ამ სოფელში, დაჩაგრული, ძალიან დაჩაგრული მდგომარეობაში ვარ. ბავშვობიდან რაც მე მახსოვს აქ ამ გზაზე, ხო, ანალოგიურად იგივე არის, რაც ჩამოვედი მისმე 2012 წლიდან, აქ არაფერი არ გაკეთებულა. ელემენტარული ერთი გზა, გზა რომ არის, ეგეც არ არის. აი ადამიანები აქ ისეთი აუზები არის გზებზე, იცურვას ისწავლის ადამიანები, ისეთი აუზებია.